სახანძრო ცდილობს რომ ეკონომიურად გამოიზოგოს წყალი და გვერდითა სახლები გააგრილოს, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს ორი სახლი უკვე დამწვარია და ვერანაირ ღონეს ვერ ხმარობს სახანძრო სამაშველო სამსახური. მიმდებარედ არის ორი სახლი და მიდის ამ ორი სახლის გაგრილებითი სამუშაოები. ჩვენ ხედავთ, რომ ხალხი აბსოლუტურად უძლურია და მისი ერთადერთი შანსია, რომ თავისით ლოკალიზდეს ხანძარი, იმიტომ რომ სახანძრო სამსახურს ფაქტობრივად წყალი გამოელია. მოსახლეობასაც არ აქვს წყალი, ვედროები და რაღაცა დამატებითი ძალებით მოახერხოთ ხანძრის ლოკალიზება. უკვე მეორე სახლი დაიწვა მახარაძის ქუჩაზე, ეს არის ტაძრის მიმდებარე ტერიტორია ცენტრთან. წინა სახლში 4 ოჯახი ცხოვრობდა, ეს სახლი საკმაოდ დიდი სახლი იყო, რათაც რამდენიმე ოჯახი ცხოვრობდა დაზუსტებით არ ვიცით. დაშავებით არავინ დაშავებულა. მოხდა ევაკუაცია მოსახლეობის, მძინარე მოსახლეობის ევაკუაცია. ფაქტობრივად 9:00 საათი დაჭირდა, რომ მეორე სახლი სრულიად დამწვარიყო. დამატებით ძალას ველოდებით შოხატაურიდან. ერთი სამაშველო მანქანა, რომელიც არ არის საკმარისი, რომ